დროა მოკვდე. შვილი ვიყო. შენ არ გინდოდა YouTube-ის ტრენდი, მაშინ დატკბები ეხლა ამ ტკივილებისგან. ჰა, დამიჯერე, მე არაფერი არ მეტკინება და შენ მე ვერ დამამარცხებ. არა, მკინვეულია. ჰა, მარტო ეგ შეგიძლია შენ ლუზერო. იცი მე რო აქ მოვდიოდი ძღნერს დავაბიჯებ. ფუ ყარს ფეხი გაწიე. ჩვენ დაგისმევთ რამდენიმე კითხვას, რომ გავიგოთ რა დონემდე კარგია თქვენი ცოდნები. პირველი კითხვა: როგორ იქნება ინგლისურად ქვეს კნელის ბრძანებელი? ქვეს კნელიუს ბრძანებელიუს. მეორე კითხვა: ვინ არის ნაპოლეონი? ტორტი. ახლა აქ შენ მოკვდები. ბოჭკა-ბოჭკაზე დავადე, დავაწერე იო, შენ მე ვერ მომკლავ, შენი დედა შევეციო. რა, შაირები? თქვენ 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 დედა თქვენ თქვენ 1000 და მختარო მოწუწნე ჩემი თქვენ თქვენ მოგი გამზრდელს. კიდევ კაია ჩვენ ცენზურის ხმები დავაყენეთ. მე ეგეთი რამე მქონდა, მე დედა ჩემმა სახლიდან გამაგდო. იმიტომ რომ მე ჩონჩხი ვარ. Hello, darkness, my old friend. შენ თუ არაფერს იზავ, ის მოკვდება, ხო? ყლეზე მკიდია. ჰა-ჰა-ჰა, მე მოვიგე, ჰა? 1 2 3 4 5 6 7 8 9 10. ვსო, შენ უკვე ჩემი ბოზი ხარ. მოდი როგორც ძველ დროს. ისევ გინდა გატეხო ჩემი ჯოხი? ვინ ჩართო მუსიკა და საიდანაა ხმა ამის დედას რო.